გიორგი გერმანიიდან საქართველოში მისი ევროპული იდეის განხორციელების იმედით შარქებთან შესახვედრად ჩამოვიდა. მოგესალმებით. გამარჯობათ. მე ვარ გიორგი ურშაძე, პროფესიით არტ-დირექტორი. ამჟამად ვცხოვრობ და ვსწავლობ ბერლინში, ვსწავლობ მაიამი სკოლში და ასევე მუშაობ სარეკლამო სააგენტოში Ogilvy Berlin და ასევე ბრიტანული სტარტაპისთვის. დაახლოებით 2 თვის წინ, როცა მუშაობდი Burger King-ისთვის, გამიჩნდა იდეა და მივხვდი ეს იდეა არ უნდა მეთქვა Burger King-ისთვის და უნდა მომეტანა საქართველოში. რაში მდგომარეობს იდეის არსი? თქვენ ხედავთ ორ მაგიდას. აგეგონოთ, რომ საქმე ეხება რესტორნებს. ეს არის აპლიკაცია, რომლითაც მე პირადად ძალიან მჯერა და სწორედ ამიტომ ჩამოვედი. მარტო კაც ჭამაში ცოდვა და რა იგულისხმება. სახელი არის Taste It. და რას გულისხმობს ეს ყველაფერი? ეს არის სოციალური ქსელი ერთმხრივ რესტორნებისთვის, ხოლო მეორე მხრივ ეს არის dating app-ი, networking app-ი. ამაში რას გულისხმობთ? ადამიანები ერთმანეთს უკავშირდებიან სასურველი კერძის ან სასურველი სასმის მიხედვით. წარმოიდგინეთ, მე აპლიკაციაში ამ ნახე ბურგერი. მომეწონა, ლაიქს დავაკლიკე და თქვენც მაგალითად იგივე რადიუსში, იგივე პროდუქტი შეგხვდათ და რეალურად ორი ადამიანი იმაჩება, ბოდიში უცხოური ტერმინისთვის, ბუქავს რესტორანს და მიდის რესტორანში. რეალურად არიცნობენ ერთმანეთს. არიცნობენ ერთმანეთს. სრულად უცნობი ადამიანები. ეს არის იმიტომ ვახსენ, ეს არის სოციალური ქსელი რესტორნებისთვის, რომ ეს იქნება კრეატიული კონტენტი. რესტორანი არ ტვირთავს უბრალო ფოტოს. ეს შეიძლება იყოს შეფის, არ ვიცი, კრეატიული 5-წამიანი ვიდეო, ალბათ იცით თურქი მზარეულის რაღაც მარილის ამბავი. ეს იქნება კრეატიული კონტენტი. მოკლედ მე ვასვაიპებ, მომწონს ან არ მომწონს, უთითებ რადიუსს და ვიმაჩები რომელიმე ადამიანთან. შემდეგ ვაკეთებ ბუკინგს რესტორანში და მივდივარ რესტორანში. შეიძლება ჩაიგდოთ. უნებრივია. ეს ადამიანის პროფილს რა დონეზე ვხედავთ? ვისთან? ადამიანის პროფილს ვხედავ მხოლოდ მას შემდეგ, რაც შედგება მათში პროდუქტის მიხედვით. ეს შეიძლება იყოს სასმელი, შეიძლება იყოს საჭმელი. ეს ან basic პაკეტზე მხოლოდ მასში ხედავ ადამიანს. რეალურად ეს არის ახალი სივრცე რესტორნებისთვის და რატომ არის ახალი სივრცე რესტორნებისთვის? იმიტომ რომ თუ რესტორანი upgrade-ს ვერ აკეთებს, თქვათ, ფიზიკურ გარემოში, ეს იქნება დამატებითი კლიენტი მათთვის, რადგან ან ძალიან ბევრი კლიენტი მივა რეალურად, იმიტომ რომ რესტორანს აწყობს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ახალ კლიენტს მოიზიდავს. როდესაც ეს იდეა მომივიდა, ბუნებრივია ვუზიარებდი ადამიანებს, პირველად რაც გავაკეთე ბერლინში, გამოვკითხე 200 ადამიანი, ძალიან მარტივი კითხვარით, ბუნებრივია ჩემი იდეა არ გავყიდე, მაგრამ დაახლოებით 98% პირველი რეაქცია იყო, რომ მე ამას დღესო გადმოვწერ. გადმოწერს იმიტომ, რომ მე მჯერა პირადად, რომ ეს აპი შეცვლის რეალობას, სწორედ ამიტომ მდგევარ აქ და მგონია, რომ ეს იქნება ახალი სიტყვა, შაბლონური ფრაზაა მესმის, რაც ახლა ვამბობ, თუმცა მგონია, რომ ორი ყველაზე პოპულარული პროდუქტის დაკავშირება, ეს არის კვება, ჭამა, სმა და პლუს გაცნობა. გვაძლევს იდეალურ ტანდემს და ამის ანალოგი სოფლიოში არ არსებობს ჯერჯერობით. რას ვითხოვ თქვენგან? თქვენგან ვითხოვ 100.000 ლარს. ხო, ეს არაა ცოტა თანხა, თუმცა მე გთავაზობთ ჩემს რესურსს, მე მჯერა რომ მე არ ვარ ადამიანი, რომელიც უბრალოდ მოვიდა კრეატიული იდეით და მე ამას ბოლომდე არ მიიყვანს, თუ ამ საშუალება მომეცემა და თუ თქვენ დამეწევით მე, არ ვიცი, ნებისმიერ ეგრეთ წოდებულ დეიძე და შემომიერთდებით სასაუბროდ, მე დაგარწმუნდით იმაში, რომ გიორგი, რომელიც ჩამოვიდა ბერლინიდან, ღირს და არის ის ადამიანი, რომელსაც შეუძლია ეს პროდუქტი არა მხოლოდ ლოკალურ ბაზარზე გახადოს, ვთქვათ, პოპულარული, არამედ სოფლიო ბაზარზე გაიყვანოს და ამაში არ ვიცი, შეუძლია ყველანაირ დაგარწმუნოთ. თუმცა მე მაქვს მოლოდინი, რომ თქვენი მომღიმარი სახეები არ დარჩება მხოლოდ ამ სახეებად და მივიღებ დაფინანსებას, რადგან მე მინდა რომ აქედან მიბრუნდე და გავიდე მოვახდინო რეალიზება. შემოსავლის წყაროა ორივე, რესტორანიც და მოხმარებელიც. თქვენი გუნდის ის რო გითხრათ რა, ხო, ანუ ფრონტენდზე რამდენია, ბექენდზე რამდენია, კი ბატონო, და ასე შემდეგ და ეს მოთხოვნილი თანხა რისთვის გჭირდებათ? კი ბატონო. ესე იგი, ჩემს მიღმა ჯამში ვართ 6 ადამიანი. ამ 6 ადამიანიდან, ვთქვათ,
ამ ეტაპზე ორი ადამიანი ყავს ფრონტენდი და ბექენდი. ხელფასი რამდენია და კაპიტალის მეწელი რამდენია? კი ბატონო. ამ ეტაპზე კაპიტალის მეწილე ესე არ ყავს, იმიტომ რომ ჩემი გუნდი შემოკრიბე და ამის გამოცდილება მაქვს ძალიან დიდი ხანია, იმიტომ რომ ბევრი რამდენი წლის ხართ თქვენ? 28-ის. განიხილავთ თუ არა რომ ამ 100,000 ლარის სანაცვლოდ 10%-ზე მეტი გასცეთ და არა 10%. ბუნებრივია ყველაფერს განვიხილავ, როცა აქ მოვედი, ცხადია. აი თქვათ 30%-ს გასცემდით თუ არა. დაველოდები შემოთავაზებას და გეტყვით. აი პავლეს თუ დაარწმუნებთ, ხო თქვით რომ პაემანზე დავპატიჟებ და დავარწმუნებ. დაპატიჟეს და დაარწმუნეს და მეც მოვდივარ თუ. არა, რატო უნდა მოგიდევს უცხო ადამიანთან ერთად კაფეში წასვლა? ჩემამდე. იმიტომ უნდა მოგინდეს, რომ შეიძლება არ ვარ მილენი. ხო, ანუ შეიძლება არ მოგინდეს, თუმცა ეს არის თქო პერსონალური განყოფილება და თქვა პერსონალური თქვა ინტერესების სფერო, ხო? თავი მე არ მხიბლავ შენი იდეა და მე წამოწოდე რა ჯგუფზე გაგაცდა უნდა ხო, ამიტომ კი ბატონო. შეიძლება დაინტერესდეს ამ პროდუქტი. ხო, თავი ჯგუფი არის ჩვენთვის მილენიალები. ხო, ალბათ სწორი გათქვა. კი ბატონო. მილენიალი. თაობა, რომელიც 1991-დან 96 წლამდე დაიბადა და რომელზეც ტექნოლოგიურმა განვითარებამ განსაკუთრებული გავლენა იქონია. შეიძლება ან ყველა ტიპის რესტორანი რესტორანი ყველა სხვა დაინტერესებს შენი სერვისით ამ პროდუქტით. ბუნებრივია, ხო. უნდა შეარჩიოს სწორი ნიშა და ალბათ ეს არის ის. კი ბატონო. კარგი, მე მგონი აი მე და კეთი უდნავ დაინტერესებულები ვართ, უბრალოდ შეგიძლიათ დაждდეთ ახლა ესეთ ოფერს მოგცემთ რომ კი ბატონო. შეგიძლიათ ამ ბიზნესში რომ მე და კეთი გამოყვეთ და აი ჩვენი კომპეტენციები, ასევე კაპიტალი და სხვა კიდე დამატებითი რაღაცეები შემოგთავაზოთ, ამ ბიზნესს 50% უნდა ავიღოთ და თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ახლა გინდათ 50% პოტენციურად კარგი ბიზნესის თუ 90% პოტენციურად და რეალურად არაფრის. და თქვენ ამ შემთხვევაში მენტორინგს იღებთ, ანუ ბუნებრივია გარდა ფინანსური რესურსისა, ხო, რა თქმა უნდა, ხა ნუ მაგაში ალბათ ჩემზე გამოსtildeს შეიძლება გაგიჭირდეთ მონახვა. ამბავიც არის რომ 50% ნიშნავს ნახევარს. ხო. ჩვენ მათემატიკას ვიცით ეგრეა. კი, მეც იგივე მათემატიკა ვისწავლე. 48%. მაგარი შემოთავაზება, აი მე თუ მკითხავთ, აი მე რო თქვენ ადგილას ვიყო, ამას თვალდახუჭული დავთანხმდებოდი, იმიტომ რომ სამი თვე მოდი რაღაცა თქვა, სამი თვე თქვენ რაღაცებს მიედმოედეთ. ანუ არ ვაკნინებ თქვენ საქმეს, იმიტომ რომ მართლა აქამდე რომ მოხვედეთ ეგ საქმეა. ხო? რაღაცას მიდემოედეთ, თქვენ ტექ ბიზნესში არაფერი გაგიგებათ, ეს ხალხი რომ მონახეთ, ეგ უკვე ძალიან დიდი დამსახურებაა. 100,000 ლარი თქვენთვის შეიძლება დიდი თანხა იყოს და ჩვენ არ დაგვაქცევს რომ ამაში ექსპერიმენტში გამოყვეთ და რა ვიცი, მე მგონი ძლიერი გუნდი შეიძლება შეიკრას, თუ სხვა შარკებს უკეთეს შემოთავაზება არ აქვს. შეიძლება მე ნიმთქვას რომ 200,000 5%-ია, მა? ხო, ეს არის ჩვენი ოფერი და მე ვამბობ რომ 100,000 ლარად შესაძლებელია თეორიულად რომ ეგრეთ წოდებული MVP გავაკეთოთ. MVP minimum viable product. მინიმალური სიცოცხლისუნარიანი პროდუქტი. ანუ მცირე დანახარჯებით მიღებული პროდუქტის პირველადი ფორმა, რომლის განვითარებაც დამოკიდებულია მომხმარებლის შეფასებაზე. თქვენ მე დღე და ღამე რესტორნებთან უნდა იაროთ და დღე და ღამე ამ ხალხს უნდა ელაპარაკოთ და მარკეტინგში მაგის გამოცდილება გაქვთ და დაარწმუნოთ რომ ეს გამოიყენონ. ეს ღვინო არის? ანუ კაი ოფერია თუ დავშვიდება. გიორგი, ნუ დაფიქრეთ თუ გინდა რაღაცა დრო აიღეთ ჩვენ სხვა კალიჯი. გიორგი 50% იყოს პავლე. ნახეთიდან უნდა მივიღო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ თავი არის ის არის, რომ არ გვაქვს ბეტა ვერსია აპლიკაციის და ვთქვათ, პარიტუატივის ეტაპზე. რა ვიცი, აბა ბეტა ვერსიას გავაკეთებთ და მეტი ახლა იქიდან თუ რამე გამო კიდე დავამატებთ. ბეტა ვერსია. პროდუქტის საცდელი ფორმა, რომლის დახვეწის პროცესში ჩართულები არიან რეალური მომხმარებლები. ან გავდივარ უკან იდეით, ისე, ან თავდები ორ ჟიურისებს, ორ შარკს 50%-ზე. იცი, ეთნეთი რა მოეხა ფსიქოლოგიურად ართმობს რაღაცების შეეშინდა ჩემის აზრით. შარკები, რომლებიც მოდიან, არიან ძალიან გამოცდილები. კი.
ამ კომპანიის აქტივი თვითონ არის, ხო? ხო. ხო და ამიტომ დევიდ ოგილბის ციგნი წავიდე. აბა გაგოხარ. ესე იგი ხელის ჩამოსართ. გილოცავ მადლობა. გილოცავ. ძალიან მიხარია. გილოცავ მადლობა. წარმატებები გიყვარდა. სასიამოვნო იყო თქვენთან ურთიერთობა. წარმატებები. სწორი გადაწყვეტილება, სწორი გადაწყვეტილება. გურმეს მადლობა. გილოცავთ გიორგი. ეს ჩემი წარმატება კიდევ მრავალი საინტერესო იდეით დაგაბრუნებს სამშობლოში. მადლობა. აი გილოცავ და მაგარია. ძალიან ემოციური იყო რეალურად გამოსვლა. პირველ წუთში ვინერიულოდა ხმაის შემეტყვა, თუმცა მე რადიკალურად გავიხსენი. უღრმესი მადლობა. ეხლა რა გამოჩერებ ძალიან ბევრს ვილაპარაკებ, ამიტომ აი ესე წავალ და მე გარეთ ვიყვირებ, იმიტომ რომ ემოციების ამოშობა მჭირდება. ძალიან დიდი მადლობა. საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები